იმპერია შეიქმნა ავგუსტუსის ხელმძღვანელობით და ავგუსტუსი გადაიქცა ოქტავიანე ავგუსტუსი რომის, თუ შეიძლება ასე ითქვას, იმპერიის შემქმნელად კი არა მარტო რომში, ვნებათა ხელვის ჩამცხრობად ერთგვარად, იმიტომ რომ მანამდე იყო სამოქალაქო ომები, სისხლის ზღვა, წარმოიდგინეთ, საქმე იქამდე მივიდა, რომ ციცერონი ყველას გაგიგიათ, ხო? Proscriptiebis shedegat eseti gamotsxadebuli iqo ai chven rogorc adre iqo tken sheleba ver moestsarit mara 70-ian tslebshi iqo khalkhis mteri es da es khalkhis mteri da sabchota kavshirshi es khalkhis mteri midioda dakhvretamde mere ese igi ai aseti daakhloebit is iqo da ciceron's tavi mojres da katedraze dades ai aseti epoka gamoiara da am avgustusma shemoitana სიცხნარე თუ შეიძლება ასე ითქვას რომის იმპერია, იმპერიად, ამაზე დიდი იმპერია, კაცობრიობა მარიცის. ეს არის ყველაზე დიდი იმპერია და ყველაზე ხანგრძლივი იმპერია. მაგრამ ეს იყო იმპერია, რომელმაც დაიპყრო ყველაფერი, დაიპყრო საბერძნეთიც მათ შორის, მაგრამ თვითონვე აღიარებენ. აი ეს არის უკვე უმაღლესი აღზევების წლები. წარმოიდგინეთ რომში კულტურა ხვავის, ყველაფერი და ამ კულტურის ერთ-ერთი უდიდესი წარმომადგენელი ჰორაციუსი, მწერალი და პოეტი ამბობს, რომ ჩვენ დავიპყარით საბერძნეთი პოლიტიკურად, მაგრამ კულტურულად დაგვიპყრო საბერძნეთმა. და ეს სიტყვები არის სრულიად ბუნებრივი, იმიტომ რომ მართლაც ბერძნული კულტურის საფუძველზე აღმოცენდა რომაული კულტურა და ყოვა შემდეგი განვითარება შემდგომი. და ამ პოეტებს შორის, რომლებიც ამ დროს მონაწილეობდნენ ამ დიდი რომაული კულტურის შექმნაში და ფორმირებაში, იყვნენ გიგანტები ისეთები, როგორიც იყვნენ ვერგილიუსი, პოემის ენეიდა ავტორი, ჰორაციუსი, შესანიშნავი ლირიკოსი, მე თუ მკითხავთ, ერთ-ერთი საუკეთესო ალბათ ვინც მსოფლიოში ყოფილა ოდესმე, და ოვიდიუს ნაზონი. მაგრამ ახლა თქვენთვის რომ ნათელი გახდეს, ცოტა სიტუაციები მეორდება ხოლმე ეპოქებში. ავგუსტუსი გადაიქცა ლამის ღმერთად, იმიტომ რომ იმდენი ის მოუტანა რომის იმპერიას, რომ იგი ითვლებოდა ხელშეუხებელ ავტორიტეტად და მისი სიტყვა იყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, ოქროს სიტყვა, რასაც ის ამბობდა და რა იდეოლოგიურ მიმართულებასაც აძლევდა რომს, იმ მიმართულებას მიყვებოდნენ ყველანი. წერლებიც მის გარშემო შემოიკრიბნენ. მას ყავდა, თუ შეიძლება ასე ითქვას, თავისი კულტურის მინისტრი, ჩვენს ენაზე რო გადმოვიტანოთ, ეს იყო მეკენასი, მეცენასი, საიდანაც არის სიტყვა მეცენატი. თქვენ ყველას გაგიგიათ, არა? და აი მან მოახერხა, რომ შემოიკრიბა მის გარშემო ინტელიგენცია, თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა ინტელიგენცია გიჭერს მხარს. და შენ გასადიდებლად წერენ ლექსებს, ნაწარმოებებს და თუ ამათ შორის არის ისეთი გიგანტი, როგორიც ვერგილიუსი იყო, რომელიც პოემას მოგიცვნის ენეიდას მთლიანად, ეს ხო უკვე უდიდესი რამ არის. მაგრამ ამ დროს ჩდება ერთგვარი სკეფსისიც. სკეფსისი რა არის? პატარა დამცინავი დამოკიდებულებაც, როდესაც ქვეყანა არის, იმპერია არის, არის კაცი მოკვდავი ლამის ღმერთის რანგში, და ეს კაცი გეუნება, ეს კარგია, ეს ცუდია, ეს ესეა, და აი ამ ვითარებაში ჩდება სკეფსისიც და ჩდებიან ეგრეთ წოდებული ბუნტარი წერლებიც, ბუნტარი ხელოვანიც, და მათ შორის იყო ოვიდიუს ნაზონიც. იმიტომ რომ თუ კი ის სიწმინდისკენ მოუწოდებდა და ოჯახური ტრადიციების დაცვისკენ, ოვიდიუს ნაზონი წავიდა სხვა გზით. მას აქვს ბევრი ნაწარმოები, ბევრი კრებული, მათ შორის არის პირველი კრებული ტრფობანი. და ეს ტრფობანი მან რო დაწერა, რას ამბობს, რომ მინდოდაო მე თქვა რაღაც დიდ ამბებზე, მემღერა დიდ ბრძოლებზე და ეს, მაგრამ შემომიჩნდა ეს ცელკი ეროსი, ეროსი თქვენ იცით, აი ეს პატარა ცელკი ბიჭუნა რო არის, აი ეს შემომიჩნდა და სიყვარულის ალღაზე გადამიყვანა მთლიანად. და ეს დაეთყო ჩემს ლექსსაც. ისე იგი, პოემა რო დამეწერა, მე უნდა ამეღო დაქტილური ჰექსამეტრი. ეს რა არის? ეს არის საზომი სპეციალური, რომ აი მაგალითად რუსულიც ხო ყველა. მე რო გითხრათ ახლა,
გნევ ბაგინა ვასპოი ახილესა პელევა სინა. ხედავთ არა, ექვს ჯერ მოვახდინა ხმის აწევა და ხმის აწევის შემდეგ არის ხმის დაწევები. აი წარმოიდგინეთ ასეთი სტრიქონებით იყო დაწერილი პოემები, ყველა საგმირო პოემა. ილიადა, ოდისეა, ენეიდა, ყველა ეს იყო ასე და ეს ამბობს რომ ამ ეროსმა მოაკრიჭა მეორე სტრიქონს პატარა მარცვლები და დამიყვანა ელეგიაზე. ელეგია რა არის? როცა პირველი სტრიქონი არის ჰექსამეტრული და მეორე სტრიქონი არის უკვე ესე იგი პენტამეტრი. ანუ მოცლილი აქვს რაღაცა ნაწილი. აი მაგალითად თქვენ რო გითხრათ ახლა რიტმი რო დავთვალოთ არა? თუ არის არა? რა და და რა და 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 აი ეს არის უკვე პენტამეტრის ისა. რა და და რა და და რა და და ექვსჯერ არის ჰექსამეტრი ვთქვათ და რა და და რა და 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 არის უკვე პენტამეტრი. და აი ეს მე გადავედი მინდოდა არ მინდოდა და დავიწყე სიყვარულზე წერა. მაგრამ ახლა ეს სიყვარული გადაუდის მას თუ შეიძლება ასე ითქვას ხშირად აღვირახსნილ სიყვარულშიც. მაგალითად ლექსები აქვს მას ასეთი რომ ერთ ლექსში მიმართავს თავის ცოლს შენ როგორ გეკადრება რას ფიქრობ რომ მე პირფარეშთან რომანი მაქვს ახლა შენ პირფარეშთან ანუ პარეკმახერი ჩვენს ენაზე რო ვთქვა და რა შეიძლება იმასთან მე რომანი მქონდეს როგორ გეკადრება ამას რა მეორე ლექსი არის უკვე იმ პირფარეშის რომ შენ ახლა რასაც მე გეუბნები გააკეთებ ამას თორეს შენს კალბატონს ყველაფერს მოუყვები საად როდის და როგორ ვიყავით ჩვენ ერთად აი წარმოიდგინეთ ეს არის ბუნტარი პოეტი რომელიც ქმნის უამრავ კრებულს სიყვარულის წამალი ქალებმა რანა ნელსაცხებლები უნდა წაისვან რომ კაცები მოხიბლონ და აი ესეთ თუ შეიძლება ასე ვთქვათ რუსული სიტყვა არის პუსტიაკოვაა ხო აი ასეთ არაფრის თქმელ თემებზე ავგუსტუსის აზრით რასაკვირველია წერს ის ნაწარმოებებს და აი 40 წლის ასაკში მას გაუჩნდა სურვილი შეექმნა პოემა უკვე ნამდვილი პოემა პოემა თქვენ ხვდებით მას ის უნდა გადასულიყო ელეგიური მეტრიდან უნდა გადასულიყო ჰექსამეტრზე აი შეექმნა პოემა რომელსაც დაარქვა მეტამორფოზები ახლა მოდი ჩვენ გავიხსენოთ ერთი ამბავი მითი რა არის თუ გახსოვთ მითი რო გითხოს ვიღაცამ რა არის მითი ო მითი არის ტრადიციული ამბავი რა განასხვავებს მითს ვთქვათ არამითისაგან განასხვავებს ის რომ ჩვეულებრივ ნაწარმოებს ყავს ავტორი გადამცემი და ყავს მიმღები აუდიტორია და მე ვიცი რომ მიკითხავ თქვენ ილიადიდან ადგილს მე ვიცი რომ ეს დაწერა ჰომეროსმა და ეს არის ჰომეროსის ნაწარმოები მაგრამ მითს რაც შეეხება მითს ავტორი არ ყავს მითის ავტორი არ არსებობს არავინ არ იცის მაგალითად ვინ შექმნა მითი სიტყვაზე ვამბობ ნარცისზე და ეკოზე ვინ შექმნა მითი არავინ არ იცის ეს რატომ იმიტომ რომ ხალხი მას განიცდის როგორც თავისი შემოქმედების პროდუქტს ისე როგორც ხალხური ზღაპრები რო არის არა რო ყובה ბებია უყובה შვილი შვილს ის არეუბნება რომ ეს ან სტივენსონის გაკეთებულია ან სულაკაურის დაწერილი არის ისე უნება ეს არის აი ასე ლაპარაკი არის ხალხში და ესე იგი ის ბებია კი ყובה იმას რაც ისწავლა მაგრამ ყובה როგორც ესე იგი იმას რაც მისიც არის ამავე დროს, იმიტომ რომ იგი არის ხალხი და იგი არის ამისი შემოქმედიც. და აი წარმოიდგინეთ თქვენ რომ შეისწავლეს ძალიან სერიოზულად მითის საკითხები, ბერძნებმა შექმნეს ძალიან დიდი მითოლოგია, ესე იგი ეგრეთ წოდებული ტრადიციული ამბები გადაიყვანეს ხატრულ სტრუქტურებში. ეხლა დღეს რო ვიღაცამ გკითხოთ თქვენ ილიადა მითია თუ ხატრული ნაწარმოები? რასაკვირველია, თქვენ ხატრული ნაწარმოებია. მაგრამ სიუჟეტები და ის აღებული არის საიდან მითოლოგიური ტრადიციიდან. და აი წარმოიდგინეთ რომ შეისწავლეს ეს მითები, მსოფლიოს სხვადასხვა ხალხის მითები და აღმოაჩინეს ერთი საოცარი ამბავი, რომ მითების ძალიან დიდ ნაწილს აქვს
სტრუქტურა ერთნაირი. Რა არის ეს სტრუქტურა? Რო არის ორი არგუმენტი. Არგუმენტი ანუ მოქმედი პირი, ანუ ქვეყანა, ან რა. ერთი არის აღჭურვილი, უარყოფითი, ანუ ნეგატიური ფუნქციით და მას უპირისპირდება მეორე არგუმენტი, რომელიც აღჭურვილი არის პოზიტიური ფუნქციით. Და ეს პოზიტიური ფუნქციით ვინც არის აღჭურვილი, ახდენს ნეიტრალიზაციას ამ ნეგატიური ფუნქციით აღჭურვილი არგუმენტისა და შემდეგ დაუკვირდით ეს ზღაპარი თავდება ჩვეულებრივ რა აქ, რომ მოკლა ვიღაცა მდევი და შემდეგ შეირთო მზე თუ ნახავი და ყველაფერი კარგად დამთავრდა. Მაგრამ მითებში გრძელდება ეს ამბავი. Აი ეს ვინც ნეიტრალიზაცია მოახდინა ამ ვარყოფითი ფიგურის თვითონ აღიჭურვება ნეგატიური ფუნქციით და ახლა მას უპირისპირდება სხვა უკვე აღჭურვილი პოზიტიური ფუნქციით. Და ეს არის ფაქტიურად მეორდება, შეიძლება გამეორდეს უსასრულოდ. Აი მითის თავისებურება არის ესეთი, რომ არგუმენტებისა და ფუნქციების, ფუნქცია არის ნეგატიური ან პოზიტიური, ხო? არგუმენტებისა და ფუნქციების მონაცვლეობა და ბრუნვა ქმნის უწყვეტობის ხასიათს, რომ ეს არის ასე არის, რა მთელი კაცობრიობის ცხოვრება ეს არის, რომ უპირისპირდებიან ერთმანეთს არგუმენტები აღჭურვილნი ან ნეგატიური ან პოზიტიური ფუნქციით და თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს ტრიალი არის ფაქტიურად კაცობრიობის ბედის ტრიალი. მაგრამ რასაკვირველია, ეს არის დიდ მითურ კომპლექსში. მაგალითად ავიღოთ, თქვენ ყველას გაგიგიათ ალბათ ტროას ომია, რა. არის გენიალურად უკვდავყო ესა ჰომეროსმა. ხო, მაგრამ მითი თვითონ რა არის? რომ ალექსანდრემ, ანუ პარისმა მოიტაცა შვენიერი ელენე, წაიყვანა, მართალი ელენეც წაყვა, იმიტომ რომ აფროდიტემ ის გულში სიყვარული აღწრა. წაიყვანა ტროაში. ეს არის მოძალადე ამ შემთხვევაში. მივიდა კაცთან, სტუმართმოყვარეთ მიიღეს, მენელაოსთან, მენელაოსი წავიდა ცოტა ხნით თავისი ქალაქიდან და ამან ცოლი წაიყვანა ელენე. და აი დაიძრა მთელი საბერძნეთის ლაშქარი უკვე აღჭურვილი პოზიტიური ფუნქციით, რომ დაამარცხონ ესენი და პასუხი აგონ მათ იმ ცოდვაზე, რაც ჩაიდინეს. ჩვენ ვიცით, რომ ესენი ამარცხებენ, ანუ ნეიტრალიზაციას ახდენენ, მაგრამ შემდეგ თვითონ გაბოროტება იქამდე მიდის, რომ ანგრევენ ტაძრებს, ღმერთების ტაძრებს და უამრავ ცუდ ამბავს ჩადიან. და რომ ჩადიან უამრავ ცუდ ამბავს, თვითონ აღიჭურვებიან, ესე იგი ამ ნეგატიური ფუნქციით და ძალიან ბევრი ძალიან ცუდად ამთავრებს თავის ცხოვრებას. ან დაბრუნებისას ზღვაზე იღუპება, ან რაც აგამემნონს მოუვიდა, დაბრუნდა სახლში და მისი ცოლისა და ამ ცოლის საყვარელის მზაკრობის შედეგად იღუპება საშინლად, თავისსავე აბაზანაში ჩაკლავენ როგორც სამსხვერპლო ცხოველს. აი დაუკვირდით, ეს არის სტრუქტურა მითის, როგორც არის. ახლა რა ხდება? ოვიდიუსმა მიზნა დაისახა პოემის შექმნა, როგორც გითხარით, მაგრამ ვერ შეელია ბოლომდე თავის აი ამ პატარა პოემუკების სტილს, ესე იგი რაღაც პატარა ამბების სტილს, და აიღო ბერძნული მითები და ეს მითები ისეთი მითები, სადაც ადამიანი გადაიქცევა რაღაცად, ანუ ეტიოლოგიური ხასიათის მითი. ეს რას ნიშნავს? რაღაცას ხეს ქვია სახელი, რატო ქვია სახელი? და აი მერე წავიდა ამბავი, რომ იმიტომ რომ ვიღაც ქალი იყო და დადგა ამ ადგილას და თქვა, ოღონ გამახევე ახლა, არაფერი არ მინდა და მართლაც ღმერთმა შეუსრულა ეს სურვილი. აიღო ასეთი ამბები, მაგრამ ეს მითები კი არ არის სრულყოფილი მითები, როგორც გითხარით ახლა მე თქვენ, სადაც ეს ფუნქციები და ეს უპირისპირდება ერთმანეთს, არა. ეს არის გარკვეულად დახურული სისტემები, ჩაკეტილი სისტემები შინაარსობრივად, რომ ვიღაცა რაღაცა იწყება, ამბავი ვითარდება რაღაც მომენტამდე და ეს პროტაგონისტი, ანუ მთავარი პერსონაჟი ამ ამბის უცბად გადაიქცევა მერცხლად, ვთქვათ. და ერთ-ერთი თქვენი იქნება ასეთ, მე არ ვიცი, მარიამი როგორ აქცევს ამას, პროკნეს რათ აქცევს და გაფრინდა ეს მერცხალი, მიფრინავს, მაგრამ მას მისდევს ოფოფი, ანუ ტერევსი, ის მისდევს ვინც გადაიქცა ოფოფად და ვინც მისდევდა.
აი ეს არის თუ შეიძლება შეიძლება გარდა სახვა. და აი ოვიდიუსი იღებს ამ მითებს, აიღო 250-მდე ასეთი ამბავი, ტრადიციული ამბავი და ძალიან ბევრი ეთყობა თვითონ ჩაასწორა ისე რომ ეგ გარდასახვის მომენტი ყოფილიყო, რომ ერთი ღვთისმსობრიობიდან, ერთი სახიდან ადამიანი გადადის მეორე სახეში. ახლა მოდით შეგავარკვათ მეტამორფოზის. რა არის მეტამორფოზა? ბერძნული სიტყვა, რომლის ზუსტი ეკვივალენტი არის გარდასახვა, ანუ ერთი სახიდან მეორეში გადასვლა. ახლა არის კიდე ბერძნული ტერმინი ესე მეტემფსიქოსი. რას ნიშნავს მეტემფსიქოსი? ეს ნიშნავს, როცა სული გადადის ერთი სხეულიდან მეორეში. თქვენ იცით, გაგიგიათ ალბათ, რომ თეორია ჯერ კიდე პითაგორიდან მოდის და ეგვიპტელებს წამდათ იმისი, რომ სული გადადის, ანუ სულის მიგრაცია ხდება. გადადის და შეიძლება აგერ კაცი, ვიღაცა ბრძენი კაცის სული გადავიდეს უცბად ვიღაც სულელი კაცის სხეულში. და იცით, უამრავი ფილმიც არის ამაზე გაკეთებული. რა განსხვავება ამაში მეტემფსიქოსსა და მეტამორფოზას შორის? ის განსხვავება, რომ იქ სული აგრძელებს არსებობას სხვა სხეულში, მეტემფსიქოსში, მაგრამ მეტამორფოზაში სული არ გადადის. მეტამორფოზაში გადადის სახე მხოლოდ. რას ნიშნავს ეს სახის გადასვლა? მკითხავთ, როგორ გადავიდა ხლა მერცხალში, როგორ გახდა? ესე იგი, მეტამორფოზა არის ისეთი გარდასახვა, რომელიც გარდასახვის მომენტში თქვენ რა ორიენტაციას გქონდათ, რასაც აკეთებდით, რაც ინატრეთ, რისთვისაც ღმერთს შეევედრეთ, რომ აი ეს გამიკეთე, აი იმად გარდაისახებით, მაგრამ რაც ხდება შემდეგ, რაშიც გარდაიზახეთ, ის ატარებს იმ ნიშანს, გარკვეულ ნიშანს, რაც თქვენ გარდასახვამდე აი მომენტში გქონდათ, წამში გქონდათ. ასე რომ გარდასახული ყოველთვის რაღაცნაირად იმ სახის ელემენტებს ინარჩუნებს, რაც ერთი სახიდან მეორეში გადავიდა. აი ახლა თქვენ გეკნებათ აკა მე მარიამმა ჩამაწერინა რას აპირებთ და როგორ და მოდი ახლა ჩვენ ნახოთ რა ხდება ამ შემთხვევაში. აიღო ოვიდიუსმა 250 ასეთი ამბავი. ახლა წარმოიდგინეთ პოემა რა არის, აი ეს ეპოსი რო გადავიდა. პოემა სახასიათებს ერთიანობა. ანუ რაღაცა ერთი რო ხდება, იქიდან გამომდინარეობს მეორე. და ასე, აი მაგალითად ჰომეროსის ეპოსში ნებისმიერი ადგილი რო აიღოთ, არა, თქვენ ხვდებით, რომ ამას წინ უძღოდა რაღაც და იმ ამბავში შეგიძლიათ შეხვიდეთ. ესე იგი, ისე არის აგებული ეს ნაწარმოები. ასევე არის პოემები, სადაც არის, ვთქვათ, ღმერთების წარმოშობის ამბავი, სამყარო წარმოშობა. თეოგონია, ვთქვათ, რომ იყო ჯერ ქაოსი, მერე წამოვიდა ესა, მერე ღმერთთა ეს თაობა, მერე ეს თაობა. და ეს ყველაფერი მიყვება ერთმანეთს, ასე რომ ეს არ არის, რომ ჩაკეტილი სტრუქტურა არ არის. მაგრამ ოვიდიუსმა აიღო ჩაკეტილი სტრუქტურები, აი ესეთი პატარა-პატარა ამბები, სადაც ყველაფერი მთავრდება იმით, რომ აი გარდაისახა და გათავდა, მერე არაფერი ხლა. მერცხალს რა მოუვიდა მერე, ვთქვათ, ის არ აინტერესებს მას. და ისმის კითხვა, რა ქნა ახლა, როგორ მოახერხა ამ ჩაკეტილი სტრუქტურებით პოემის შექმნა, რომელშიც უნდა ყოფილიყო, თუ შეიძლება ასე ითქვას, ერთმანეთზე გადაბმა რაც არის ამბების, მოვლენების. ეს მან გააკეთა გენიალურად და შექმნა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ახალი ჟანრი, რომელსაც მან თვითონ უწოდა პერპეტუმ კარმენ, ანუ უცხვეთი სიმღერა. ხვდებით, ესე იგი, მან აიღო თემა მეტამორფოზის, თქვა რომ სამყაროს წარმოშობიდან ჩემს დრომდე, აი ახლა მე რო ვარ, ანუ აგუსტუსის ეპოქამდე, რაც ხდება, არა, ეს არის მეტამორფოზების უცხვეთი ჯაჭვი. და შესაბამისად მე რასაც ვყვები, მართალია ამ ამბებს ერთმანეთთან კავშირი შეიძლება არ ქონდეთ, მაგრამ ეს არის ფაქტობრივად კაცობრიობის ბედი. აი ესე მოდის და მოვედი ჩემთან. ახლა თქვენ დამისვამთ კითხვას. კი, მაგრამ თქვენ ხო თქვით, რომ მაშმან შექმნა ახალი მითი, რისი მითი მეტამორფოზის შესახებ, რომ აი იწება და მოდის. კი, მაგრამ მეტყვით, მით სხვა ხასიათებს ორი არგუმენტი უნდა იყოს, არა? ერთი აღჭურვილი.
დადებითი ფუნქციით, მეორე აღჭურვილი ნეგატიური ფუნქციით. Რა არის აღჭურვილი ნეგატიური ფუნქციით? Და იგი იწყებს თავიდან ასეთნაირად, რომ ყველაფერი იცვლება, ყველაფერი სახეს კარგავს თავისას და გადადის მეორე სახეში. თავისთავად თვითონ მეტამორფოზა ხდება, თუ შეიძლება ასე ითქვას, არგუმენტად იქცევა, რომელიც აღჭურვილია ნეგატიური ფუნქციით. Ანუ თქვენ გართმევთ თქვენ სახეს და გარდაქმნით, გარდაქსახავთ სხვა სახედ. Აი ესე იგი, ეს აიღო მან ძალიან საინტერესოდ. ეს თვითონ მეტამორფოზა გამოიყვანა არგუმენტად, რომელიც აღჭურვილია უარყოფითი ფუნქციით და რა დაუპირისპირა მას? მას დაუპირისპირა საკუთარი თავი, პოეტი. Და ბოლოში აი თქვენ ქართული თარგმანი არსებობს, სხვა შორის საკმაოდ კარგი თარგმანია ოვიდიუსის, დღეს ვერ მოვიდა სამწუხაროდ მისი მთარგმნელი აქა, მაგრამ თქვენ შეგხვდებათ ალბათ, აგერ თხოვთ ჯერ, რომ პატარა შინაარსები გააკეთოს. Და რა ხდება აქ ამღურეთ? მან ეს ყველაფერი წარმოადგინა ერთიან სისტემაში, სადაც პოეტი არის აღჭურვილი პოზიტიური ფუნქციით და რითი მთავრდება მთელი ეს პოემა? მთავრდება, რომ აი ეს ყველაფერი მოხდა, მაგრამ მე ვერც იუპიტერი მომერევა, ვერაფერი, იმიტომ რომ მე პოეტი ვარ და ვარ უკვდავი და მე განვიცდი აპოთეოსს, ანუ ცად ავმაღლდები და ცად რო ამაღლდებით, ანუ აპოთეოსს რო განიცდით, ეს ნიშნავს, რომ თქვენ რჩებით, რაც იყავით, ოღონ გადადიხართ უკვე მარადიულობაში. და აი ეს შეგრძნება ჰქონდა და შესაბამისად მისი სტრუქტურაც დაემთხვა იმას, რაც მე თქვენ გითხარით, მიც რა ახასიათებს. ანუ მე პოზიტიური ფუნქცია მაქვს ისა, რომ არ ვემქვემდებარები გარდაქმნების, გარდასახვების იდეას. და აი მე ვარ ჩები, რაც ვიყავი და უკვდავი ხდები და ავდივარ ცად. აი ახლა ეს ყველაფერი არის ამ მეტამორფოზებში. ამაში არის მისი სიმარტივეც, იმიტომ რომ ეს არის უმაღლესი დონის პოეტი ოვიდიუს ნაზონი, თვითონ მისი ლექსები ეს არის ერთი სიამოვნება, რომ კითხულობთ ლათინურად განსაკუთრებით, რა საკურველია, მაგრამ ქართული თარგმანები ძალიან კარგი გვაქვს. ჩვენ გვაქვს მისი სათრიალო ელეგიები, მშვენიერი თარგმანები მანა ნაღარიბაშვილის და არის აი მეტამორფოზები, აგერ ნანატონია ნათელა მელაშვილი. იყვნენ ასეთი ჩემი ყოფილი სტუდენტები და ეხლა პროფესორი არის ნანა ნათელა, გარდაიცვალა სამწუხაროდ. და ეხლა რა გააკეთა მოვიდიუსმა? აიღო, მაგრამ როგორ გინდათ ეხლა ეს ამბები ერთმანეთს დააკავშიროს? და შექმნა ილუზორული კავშირის, თუ შეიძლება ასე ითქვას, მომენტი. ისა რომ აი ამბობს, რომ აი რაღაცა მოხდა და აი ამ დროს კი აი ეს მიდიოდა აქ და აქ და დაემართა ეს. ანუ გიქმნით ილუზიას, რომ თითქოს ეს კი მოხდა, მაგრამ აი ამავე დროს ეს და ეს ამბავი ხდება. მაგრამ ეს არ არის ამბის გაგრძელება, თუ შეიძლება ასე ითქვას. ეს არის ამბის მიტყეპება სხვა ამბავზე და იმ ილუზიის შექმნა, რომ ესენი რაღაცა ერთიანად უნდა განიხილოთ. გარდა ამისა, ეს იღებს სხვადასხვა პრინციპს. გახსენებთ რაღაცეებს, ერთ ამბავში რაც ხდება, მეორე ამბავშიც გრძელდება. მას ძალიან აინტერესებს აქაც სიყვარულის თემა და ყველანაირი სიყვარული. სიყვარული, ერთი უკიდურესობა, სიყვარული აგრძალული, ანუ სიყვარული მტრისა, როცა შენი მტერი მოსისხლე მოვიდა და შენ შეგიყვარდება შენი მტერი. შემდეგ არის გრადაცია, სიყვარული თავისი ნათესავის ძმას შეიყვარებს და სიყვარული, ანუ ეს ძმა რო გიყვარს, ისეთი სიყვარული კი არა, სექსუალური ტოლვით მის დამი და უმაღლესი, ანუ ინცესტი, რაც არის, ეს ძმაც ინცესტია, მაგრამ უმაღლესი არის მშობლის შეყვარება, როცა მშობელს შეიყვარებს. აი ეს გრადაცია არის, განაწილებულია პოემაში ეს თემა, წარმოდგენილია სხვადასხვა მითი სურათებით, მითოლოგიური სურათებით, სხვადასხვა მეტამორფოზებით. მაგრამ ახლა თქვენ ყველაზე მეტად გაინტერესებთ, რა საკვირველია, რა არის ის, რაც თქვენ აირჩიეთ და რასაც დგავთ, არა? ეს არის პირველი ფაეთონი, თუ არ ვცდები, ხო, მარიამ? მაშ მივაქციოთ ყურადღება. მეტამორფოზას ახასიათებს ერთი ამბავი, რომ გადავიდა რაღაცა სახიდან მეორე სახეში, ეს არის ერთი გარდასახვა.
მაგრამ მეორე არის რომ ეს გარდასახვა უკვე მოიპოვებს სიმბოლურ ხასიათს. თუ შეიძლება ასე რომ თქვენი ტვინი გამოიტანს რაღაც მორალს. რა ამბავი აქვს? ამბავი არის იმის რომ ფაქტობრივად ინფორმაცია თქვენ იცით იმაზე რომ იყო წარღვნა, იყო დედამიწაზე დიდი კატასტროფა. ძალიან ბევრმა რელიგიამ შემოინახა და მათ შორის ბერძნულმა მითოლოგიამაც. Და ფაეთონი ფაქტობრივად ეს არის ჰელიოსის ვაჟი, ჩვენი ნათესავია სხვათაშორის რა მხრივ. იმიტომ რომ ჰელიოსი არის აგრეთვე ვისი აეტის მედეას მამის მამა, ანუ მედეას ბაბუა, ხო? და ეს ფაეთონი მოინდომებს წამოზახებენ მას რომ შენ რა ჰელიოს დედაშენი ესე იგი ტრაბახობს რომ ჰელიოსის გან ხარ გაჩენილი, მაგრამ ეს სინამდვილეში დედაშენმა ფაქტიურად უკანონოდ გაგაჩინა ვიღაცისგან. და ამას უნდა რომ დაამტკიცოს რომ ნამდვილად ჰელიოსი შვილია, მაგრამ როგორ უნდა დაამტკიცოს რომ შეუძლია რასაც ჰელიოსი აკეთებს ის გააკეთოს. ჰელიოსი კი რას აკეთებს? იმას რომ დილით ის არის ალღაც ეთიოპელთა მხარეში, ჰომეროსსა აქვს უკვე აღწერილი, დილით შეჯდება თავის ეტლზე და იწყებს მზე ამოსვლას. და ეს ეტლი მიდის, შემდეგ თანდათან ჩადის აი ჰესპერიდების ბაღში, სადღაც ანუ დასავლეთი სადაც არის და იქ ჩაესვენება ეს მზე. და წავიდა, მაგრამ ამ ეტლს უნდა ტარება, თორე თუ არ ატარე ეს ყველაფერი შეიძლება დაირღვეს. და ეს მივა თავის ჰელიოს სტოვს აღწერილია სხვა შორის მხატვრულა შესანიშნავად როგორი სასახლეა იქ ჰელიოსის, რა ხდება და ეს სტოვს რომ მომეცი საშუალება ამ ეტლზე შევდგე, რასაკვირველია ჰელიოსი უწევს წინამდებობას, მაგრამ ბოლოს და ბოლოს დათანხმება ხდება, ეს მოაჯდება ამ ეტლს და აირევა რასაკვირველია ყველაფერი, იმიტომ რომ არ ემორჩილებიან ეს ცხენები მის სიგნალზე ამ აღვირით, თურაც არის მათრახით ვერიო იმას შვება მართავს ცხენებს და ვიცით რომ თავდება უდიდესი კატასტროფით. რა აი დედამიწაზე ხანძარი ჩა ყველაფერს მოიცავს და ეს ეტლის დაიმსხრევა და თვითონ ამას ფაეთონს ზევსი, იმიტომ რომ ღმერთები აღარ უძლებენ ამას რაც დედამიწაზე ხდება, ზევსი თავისი ელვით მოკლავს და იგი ჩავარდება ერთ დინარეში ერიდანოსში და ეუბება. Ну, აქ მეტამორფოზის ერთი მომენტია, რომ დები ჰელიოსის ასულები იწებენ ტირილს და ეს ტირილი გადადის გარდასახვაში, მეტამორფოზაში, გადაისახებიან ალვის ხეებად. რა მორალია? რაც ძალიან აქტუალური მორალია ყველასთვის. თუ მართვა არ შეგიძლია და მართვის უმეც არის ხალ, ხო? კატასტროფა მოხდება აუცილებლად. შენ გგონია, რომ შეგიძლია მართვა? მართვა არ შეგიძლია და კატასტროფა მოხდება. სხვათაშორის ძალიან ბევრ პოლიტიკურ ლიდერს შეუძლია ეს ყურად იყოს, რომ მართვა უნდა იცოდე და მერე დადგე აი ამ საჭესთან, რომელიც კიდე მარტო. ასე რომ ეს სხვათაშორის ასტროლოგიურადაც და ასტრონომიულადაც ძალიან საინტერესო ამბავია, იმიტომ რომ ზოგი მეცნიერი ფიქრობს, რომ რა არის აქ ასახული მითოლოგიურად, რა გადავიდა მითში. გადავიდა ბუნებაში რეალურად მომხდარი ამბავი, რომ იყო მე მგონი ორ პლანეტას შორის, იუპიტერსა და მარსს შორის იყო რაღაც პლანეტა და მათ მერე ამ ფანტაზიორებმა დაარქვეს თვითონ ფაეთონის სახელი და პლანეტების რაღაც შეჯახების შედეგად დაიშალა ეს პლანეტა ცირე ნაწილებად, ანუ იმათ რასაც ჩვენ ყოველწუთში ველით დედამიწაზე. რა არის ეს ასტეროიდები, ხო? ესე იგი, დაიშალა და აი არის დიდი ის დღემდე მეცნიერებაში აზრი, რომ აი ეს ელის ძალიან ბევრ პლანეტას რაღაცა შეჯახება მოხდება და შეიძლება დაიშალოს. თქვენ იცით ეს აზრი არსებობს, მაგრამ ეს რა არის? ეს არის თუ კი ეს მართლა მოხდა, კაცობრიობის აზროვნებამ ეს აუცილებლად გადაიტანა მითის სფეროში, ანუ თუ შეიძლება ასე ითქვას, გადაიტანა სახეობრივ სფეროში და ეს წარმოიდგინა კატასტროფის ისა წარმოადგინა, ანუ ის პლანეტა რომელიც დაიშალა ფაეთონის სახით
ანუ პერსონის სახით, პერსონაჟის, მითოლოგიური პერსონაჟის, ხოლო რაც მოხდა ეს ყველაფერი მართვის უნარობის ახით. აი ძალიან საინტერესოა, რომ მე ჰელიოსი უბრუნდება ღმერთების თხოვენ, იმიტომ რომ იწება სხვათაშორის ვინც ფიზიკა იცის და თანამედროვე თეორიებს იცნობს, ის რასაც უწინასწარმეტყველებენ დედამიწას, რომ თუ კი მოხდება ასეთი ისა დიდი კატასტროფა, დედამიწაზე დადგება მუდმივი ღამე. ანუ არ იქნება, ზის შუქი არ გამოჩდება. და აი თქვენ იცით მითიდან ესეც არის, რომ დაიკარგა მზის შუქი, არაფერი აღარ ამოდის, აღარაფერი აღარ აღმოცენდება. და ღმერთების თხოვენ ჰელიოსს, რომ შენი ჭირიმე დაუბრუნდის შენს იმას. და მოკრეფენ აი ამ დამტრეულ ეტლს, ააწყობენ თავიდან, ანუ მიიყვანენ ჩვენს ენაზე რო ვთქვა თეგეტა მოტორსში ან სადღაც, მიიყვანენ, ააწყობენ და ჰელიოსი ისევ თავიდან იწყებს თავის ამ გრძელ, მაგრამ აუცილებელ გზას ადამიანებისათვის. აი ხედავთ არა, აი აქ ეს ამბავი არის და ჩვენ შეგვიძლია. შემდეგი თქვენი, ეს არის ნარცისი და ეკო. ახლა ჩვენ ვთქვათ, რა არის ნარცისიზმი? ვიღაცამ რო გითხრას, შენ ნარცისიზმით ხარ შეპყრობილი, მოგეწონებათ თუ არ მოგეწონებათ? კარგი. თქვენ გახსოვთ არა მითი, არა? აი ახლა ნახოთ აქაც რა მოხდა და რა არის. ჩვენ ვიცით, რომ ჩდება ჭაბუკი, რომელიც არის ესეთი ნიატრაზივე ქართულად, ესე იგი როგორც არის თავისი გარეგნობით, ასეთი არის. და ჩვენ ვიცით, რომ მას ყველა გამვლელი ქალი რასაკვირველია და სხვათაშორის კაციც საბერძნეთში, ის რასაც ახლა ისთვისაც იბრძვის კაცობრიობა, რომ აბსოლუტურად მოირღვეს ყველანაირი ის, ესე იგი არის საბერძნეთში საკმაოდ ლეგალური, ხო? იმიტომ რომ იქ არის ძალიან საინტერესო თქვენთვის, რომ ნათელი იყოს, ესე იგი ასეთი ის იყო კაცთა საზოგადოება და იყო ქალთა საზოგადოება. ქალებს ჰქონდა თავისი საქმე, კაცებს თავიანთი საქმე. მაგრამ კაცების საზოგადოება, რადგან პატრიარქალური ის არის, მიდის ინტელექტუალურად უფრო წინ, მიდის. და კაცი კმაყოფილებას ვეღარ ნახულობდა ქალთან ურთიერთობაში ინტელექტუალური თვალსაზრისით. და ამიტომ წარმოიქმნება ორი ინსტიტუტი. ერთი, ბიჭების სიყვარული, რატომ ბიჭი კაცია და თან ასაკში, გარკვეულ ასაკამდე, მან შეიძლება გამოიწვიოს, ესე იგი მოგეწონოთ კიდეც და გარკვეული ტოლვაც გამოიწვიოს მის მიმართ. და აი ესე იგი ეს ბიჭები და აქედან მოდის თქვენ იცით ის სიტყვა, რასაც ჩვენ ზოგჯერ ახლა მე მგონი მე-20 საუკუნეში გადაიქცა ამის თავის მოსაწონებელ სიტყვად, არა? ბაიდარასტია, არა? ესე იგი რა არის? ბიჭის სიყვარული, ხო? და აი ჩვენ ვიცით, რომ ერთის მხრივ ესა არის და ოღონ ეს არსად არ გადადის ავადმყოფობაში. მაგალითად, არავინ არ ამბობს, რომ ეს ბიჭმა მოიყვანოს ბიჭი ცოლად, ქორწილი ჩაატარონ და მოიყვანოს ცოლად ბიჭი. ასეთი ის არ არის, ეს არის უბრალოდ. და წარმოიქმნება მეორე ინსტიტუტი. ვინ არიან ესენი? ჰეტერები. ანუ ეგრეთ წოდებული ემანსიპირებული სუბუქი ყოფაქცევის ქალები, რომელთანაც კაცი მიდის და ნახულობს სულიერ, თუ შეიძლება ასე თქვას, კმაყოფილებასაც მარტო, რატო? ეს ქალი ელაპარაკება პოეზიაზე, მღერის, ასე თქვას, შეუძლია მისცეს დიდი სიამოვნება სულიერიც. და ეს ახლა ამას რატო გიყვებით? ამას გიყვებით იმიტომ, რომ ნარცისთან რომ მივალთ, ნარცისი ეს არის ჭაბუკი, რომელსაც არავინ არ უყვარს, ექო ყავთ, როგორ იქნება, ხმა იქნება თუ არ იქნება? მუსიკაში იქნება ესა ჟღერადობა, ესეთი ნაწილი ჟღერადობის განმეორების. აი ჩვენ ვიცით, რომ ნარცისი ყველას უარყოფს, ყველა სიყვარულს, მათ შორის ნიმფა ექოსი, რომელსაც ესე იგი დარჩება მხოლოდ ხმა, რომლისაც ექოს სახით, ანუ თქვენ რაღაცას ამბობთ, თქვათ,
არ მინდა და ეს მინდა გამეორდება. რაღაცა გაკლდებათ, რასაც ამბობთ და რაღაცა მეორდება. და აი ჩვენ ვიცით, რომ ნარცისის უიმედოდ არის შეყვარებული ეხო, მაგრამ ნარცისი ერთ ჩვენ ერთ დღეს წყალში ჩაიხედავს, დაინახავს თავის თავს და თავისი თავი შეუყვარდება. ბოლოს და ბოლოს მეტამორფოზა რა არის? გადაიქცევა ყვავილად. ჩვენ ქართულად ნარგისს უწოდებთ, არა? ნარგიზინაზი. ნარგიზად გადაიქცევა და არის ეს გარდასახვის მომენტი. მაგრამ სიმბოლიკა რა არის? სიმბოლიკა არის საკუთარი თავის მოწონება იქამდე, რომ გადადის პათოლოგიაში. პირველად ნარცისიზმი ეს ტერმინი გამოიყენა ფროიდმა. ასე რომ ვიღაცა თუ გეტყვით, რომ ნარცისიზმით ხართ შეპყრობილი, ეს ნიშნავს, რომ არ არის მაინდამაინც კარგი, რომ თქვენ გთვლიან, რომ ძალიან გიყვართ გადაჭარბები თქვენი თავი და მოგწონთ. და აი უკიდურეს ფორმად ნარცისიზმისას თვლიან საკუთარი თავის მიმართ სექსუალურ ტოლვას, რომ აი იმისკენ გაქვს ეს ტოლვა. ეს უკვე გადადის, თუ შეიძლება ასე ვთქვას, უკიდურესობაში, რომელიც ანგრევს პიროვნებას უკვე მთლიანად. და აი აქ ახლა თქვენ გელით ამ საკმაოდ საინტერესო მეტამორფოზის, თუ შეიძლება ასე ვთქვას, ბალეტისენით განხორციელება. მაშ გვახსოვდეს, ერთი არის როგორ შეიქმნა ყვავილი, როგორ წარმოიქმნა ყვავილი ნარცისი და მეორე არის რა? რა არის საკუთარი თავის შეყვარება, სადამდე შეიძლება მივიდეს? რა მომენტამდე? თქვენ იცით, რომ კაცობრიობის ისტორიაში, ფსიქოლოგიაში შესწავლილია, ფსიქიატრიაში შესწავლილია შემთხვევები ასეთი საკუთარი თავის სიყვარულისა, რომელიც მიდის კატასტროფამდე, შეიძლება მივიდეს გაგიჟებამდე, შეიძლება მივიდეს რაღაცა სხვა რაღაც ანომალიამდე მივიდეს. თქვენ გაქვთ ძალიან საინტერესო, შემდეგი არის ტირესეასი, არა? ძალიან საინტერესო არის. თქვენ გახსოვთ, ეს მითი მოყავს, მაგრამ არის ასე ვთქვათ, მისი ინტერპრეტაცია, მაგრამ საბერძნეთში უკვე ცნობილი იყო ასეთი ამბავი, რომ ტირესეასი არის კაცი, რომელიც წინასწარმეტყველების სიმბოლო, თუ შეიძლება ასე ითქვას. ალბათ გახსოვთ, ალბათ ყველაზე აქტიურად ტირესეასი ჩვენ რაც ვიცით, ოიდიპოს მეფეში არის, რომელიც წინასწარმეტყველებს რაღაცას, რაც ოიდიპოსისთვის შემდეგ გამაღიზიანებელი აღმოჩნდება, თუმცა ბოლოს და ბოლოს გაირკვევა, რომ ტირესეასი სწორი იყო. მაგრამ ტირესეასი არის კაცი, რომელიც თუ შეიძლება ასე ითქვას, ორივე სქესის მდგომარეობაში ყოფილა. რო ასე მითის მიხედვით, მან დაინახა ერთმანეთზე გადაჭდობილი გველები და ამ გველებს შეუშალა ამ გადაჭდობაში ხელი, ფიზიკური ის მიაყენა, დარტყმა და გადაიქცა, როგორც სასჯელი გადაიქცა იგი ქალად და იყო მრავალ წელიწადს ქალი და შემდეგ ისევ ჩათვალა, რომ იგივე უნდა მომხდარიყო, რომ დაბრუნებოდა კაცობა და ისევე ნახავს ამ ამპოზაში გველებს და ისევ იგივე ნაერად მოიქცევა და შეევედრება ღმერთებს, რომ მაქციეთ ისევ დამიბრუნეთ ჩემი ძველი სახე და გადაიქცევა კაცად. და აი მორიგი სასიყვარულო განცხრომის შემდეგ ზევსი და ჰერა, ანუ ბერძნული ტრადიციით გელაპარაკებით, იქნება ესე იგი რომაული სხვა, თქვენ არ ვიცი როგორ გექნებათ, იუპიტერი გექნებათ ალბათ, არა? თუ ზევსი არა, საერთოდ ხო იუპიტერი იქნება და კარგი. და ესე იგი სულთან მოუვა ზევს ჰერასთან კამათი იმის თაობაზე, თუ სასიყვარულო ურთიერთობისას ვინ მეტს სიამოვნებას ნახულობს, ქალი თუ კაცი. და ზევსი იტყვის, რომ ქალი და ის ჰერა ამბობს, რომ კაცი. და ფაქტიურად ნიზლავდებიან გამოდის ჩვენ სენაზე, რომ ვთქვათ. და ტირესეასი არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ერთ-ერთს მოაგებინოს. და ჩვენ ვიცით, რომ ტირესეასი რომ მოვა და კითხავენ და ეტყვიან, მე ამას ვამბობ, ის ამას ამბობს და მინა
მიხსენოთ, რომ მეტამორფოზა შეიძლება იყოს შედეგი სასჯელის ღმერთმა დაკსაჯა რაღაცისთვის, შეიძლება იყოს შენი თხოვნის აღსრულება. შენ ევედრები, რომ ესე გამიკეთე და ეს აღსრულება მოხდება ამ თხოვნის. აი ესეც ჩვენ ვიცით, რომ აქ ამ შემთხვევაში ხდება მეტამორფოზა რისი. გარდაისახება ფაშატად. ხომ? ოკიროე. რას ნიშნავს ოკიროე? სრაფი დინება, სრაფად სიარული, სრაფი მოძრაობა. ესე იგი, ქალი, რომელიც ასკლეპიოსის მომავალს წინასწარ მეტყველებს, მაგრამ ღმერთებს არ უნდათ, რომ ღმერთებს რაც მოუვა, ანუ რაც მოირაშია, რაც არის ბედის წერაში, ამის განცხადება მოხდეს ადრე. იმიტომ რომ ესე იგი ირევა მაშინ ღვთიური წესრიგი მთლიანად. და აი ჩვენ ვიცით, რომ ეს არის ქირონის შვილი და ქირონი ვინ იყო? ბრძენი კენტავრი. კიკნოსი, კიკნოს ბერძნულად ნიშნავს გეთს. და ეს სიტყვა უკვე ჰომეროსთან გვხვდება და აი აქ რატო ვია კიკნოს გეთს? იმიტომ რომ მეტამორფოზების მიხედვით არის ესე იგი ქალი, რომელიც არის ძალიან მედიდური, ანუ ქედმაღალი, დახურებს ზევიდან ყველას და ყველაფერს და აი ეს ქალი აპოლონისა და ჰირიეს არის მოწაფე და გადაიქცევა რად? გედათ, როდესაც დედა და შვილი, მაშინ როცა ყველა მეგობარი დედა არ ახავს შენა. აი ეს თვითონ კიკნოსი ყველა მეგობარი ჩამოეცლება ამ ქედმაღლობის გამო და მეგობარ დაკარგული გადაეშვება ტბაში და გადაიქცევა გედათ და გედით იცით თქვენ ახლა გედზე ცუც არაფერს არ ვიტყვი, მაგრამ თავი აქ ესე აწეული, მაგრამ დიდი ტვინი იმ თავში არ არის, ხომ ესე იგი? აი ეს გადაიქცა კიკნოსა. შემდეგ არის არაქნე. ძალიან საინტერესო მითი. არაქნეში არის ძალიან საინტერესო ეს ისეთი მითი არის, რომელიც თქვენ იცით ფაქტიურად წარმოგვიდგენს რას. ერთის მხრივ ხელგაწაფულობას, ჩვენ ვიცით, რომ ათენა არის ქალღმერთი, რომელიც არის ყველანაირი ქალური ხელგაწაფულობის ამისი მფარველი ქალღმერთი და ხელგაწაფულობა თუ რა ვიცი, მარჯვე რა ხქვია? ხო ხო, ხელ ქალებმა უნდა კეთუნდა იცოდეთ ეგრე. და ვიცით, არის არაქნე, რომელიც საოცრად რთავს და გამოიწვევს შეჯიბრში თავად ქალღმერთს. მაგრამ ერთი ვიცოდეთ, რომ საბერძნეთში არსებობს ძალიან ისეთი რწმენა ბერძნულში, რა ისჯება, რატომ ისჯება ადამიანი, აი დაისაჯა, რატომ? და არის ჰომეროსთან ეს არის ეგრეთ წოდებული ატასთალია, დამნაშავეობა. ანუ რას ნიშნავს? როდესაც შენ ღმერთი გაფრთხილებს, ნიშანს გიგზავნის რაღაცას, ეს არ გააკეთო, მაგრამ შენ მაინც აკეთებ და აი მაშინ დაისჯები. აი ეს არის ატასთალიას გამო დაისაჯნენ ოდისევსის თანამგზავრები, ანუ ვინც ყავდა ოდისევს დაისაჯეს, მათ რაკნეს ჰელიოსის ხარები დაკნეს და შეჭამეს, თუმცა ოდისევსი ეუბნებოდა არ გააკეთოთ ასეთი რაღაცა, მაგრამ ოდისევს დაეძინა და მათ ეს გააკეთეს. აი ეს ატასთალია არის ჰომეროსთან, მაგრამ შემდეგ ბერძნულ რეალობაში ჩამოყალიბდა ასეთი ისა, რომ ჰიბრისი, ანუ ზვიადობა. ეს რას ნიშნავს? როდესაც შენ ხარ ადამიანი და ეს ადამიანი რომ ხარ, ინდომებ ღმერთებთან გატოლებას. ანუ რას ნიშნავს ღმერთებთან გატოლება? ნუ შენ ხარ თქვათ რაღაცაში მაგარი, ძლიერი, ხო, თქვათ ხმალაობაში რაღაცაში და შენ ამბობ, რომ მე არაფერი არ მჭირდება ღმერთებისაგან, თვითონ ჩემ თავს თვითონ მოვული, ღმერთებს აღვემატები ამ საქმეში. ესე იგი, შენ ფაქტობრივად რასაც აკეთებ, იმის აბსოლუტურად იდეალური ფორმის გინდა აღმატება. ანუ ადამიანის შესაძლებლობებში ეს არ არის, ღმერთი ვერ გახდება. გავიხსენოთ რომში, როდესაც მოდიოდა ტრიუმფატორი, იყო ასეთი ისა რომის იმპერიაში, რომ ტრიუმფი წავიდა კაცი ბრძოლის ველზე, აი პომპეიუსი წარმოიდგინოთ,
რაკნა მთელი აზია დააწყნარა და მეკობრეობა მოსპო ზვაზე და ბრუნდება როგორც ტრიუმფატორი. ანუ ძალიან ბევრი კეისარი ბრუნდება როგორც ტრიუმფატორი. მოდის ეტლზე დგას მთელი რომი ესალმება მას ადიდებენ და ეს ამ დროს ადამიანი რას უძნობს თქვენ ხო ხდებით არა რომ მოდიხარ ის კი არა მე რო ლექციას რო წავიკითხავ ხოლმე და სტუდენტები რო კმაყოფილები არიან მეც კმაყოფილი ვარ მაგრამ ერთი ცუდი რო წარმოვიდგენ რომ არ კეისარი მოვიგე რაღაცა დიდი ომი ბრუნდები და მთელი ქალაქი მაღმერთებს არა რა ხდება ამ დროს ჩემპიონში კაც მარიცის და აი რომში იყო ასეთი წესი რომ იდგა იქ კაცი იმავე ეტლზე და ეუბნებოდა ამას მუდმივად ერთ ფრაზას გახსოვდეს ვინ ხარ გახსოვდეს რომ ხარ ადამიანი და არი ფიქრო რომ ეხლა გახდი ღმერთი. გასაგებია, ხომ? ეს რატო? იმიტომ რომ საკმარისი ადამიანი გადავიდეს ამ ზღვარს, რომ იგი აუცილებლად დაიშჯება. და დაიშჯება ეს დაკვირვება იყო ძალიან სწორი, იმიტომ რომ რაც ადამიანს არ შეუძლია რომ გააკეთოს, თუ მისტრაფის იმისკენ და ეცდება რომ ის გააკეთოს, იგი აუცილებლად დაიღუპება. და ეს რწმენა მოდის აქედან და არახნეს მოუვიდა ეს. რომ ათენას და თქვენიცით არ ვიცი როგორ აკეთებთ იცით რომ ათენამ ამაღლებული თემები აირჩია და ღმერთების ის გამოსახა მისი და პოსეიდონის დავის მომენტი ათენისათვის ხოლო არაქნემ დაიწყო და ღმერთების ისა გამოსახა ეგრეთ წოდებული პიკანტური მომენტები ღმერთების ცხოვრებასთან დაკავშირებული და ესეთი ბევრი აქვს ღმერთებს გაგახსენებთ რომ ზევსი ჰერას ერთადერთი ცოლი ყავს კანონიერი რომელსაც აქვს ეჭვიანობის უფლება და აი ჰერა აცდუნებს მას მე-14 სიმღერაში ილიადის აფროდიტეს კამარს გამოტყუებს თავისას რომელიც თუ შეიძლება სიტყვის გარანტიას გაძლევს რომ შეგიყვარებს ადამიანი ვის წინაც ეს კამარი გეკეთება და აი ზევს როდესაც ზევსი ეუბნება, კი მაგრამ რა, სად მიდიხარ რა, რატკინდა ეს კამარი? არაო, მივდივარ უნდა მოვინახულო ჩვენი წინაპრები ოკეანოსი და ტეთისი. და აი ზევსი ტოვებს დარჩიო, იმიტომ რომ რაღაც რო დაგინახე, ისე აღვეგზნე და ისე ავენდე, რომ თავს ვეღარ ვიკავე ვერაფრით. და აქ ამ დროს ზევსი ეუბნება, ეს ისე როგორც არ მომსვლია, არც ამასთან და პატარა კატალოგს წარმოადგენს იმ საყვარლებისა, მოკვდავით უკვდავი საყვარლებისა, რომელიც მას ყავდა. ჰერას იმ მომენტში არ ჭირდება რეაგირება, ცალყურში შეუშვებს და მეორედან გაუშვებს. აი ეს მომენტი ყოველთვის არის. ისა რომ ღმერთები შეიძლება აკეთებდნენ რაღაცას ისეც, რაც ადამიანსაც კი არ ეკადრება. აი ესე იგი, თქვენთვის რო ნათელი იყოს, ზოგჯერ მითოლოგიას რო ეცაფება ადამიანი ყოველთვის აი ღმერთი კი მაგრამ ზევსი ასეთი უზნეო იყო ვთქვათ ამდენი საყვარელი ხავდა ამდენი სადღაც რო ვერ აღწევდა ოქროს წვიმის სახით შედიოდა და ისე ამღარებდა კავშირს მოკვდავ ადამიანთან აი ეს ვიცოდეთ რომ არის რატომ იმიტომ რომ ეს რამ გააკეთა მხატვრულმა ლიტერატურამ მითი რო გადავიდა მხატვრულ ლიტერატურაში მხატვრულ ლიტერატურას აუცილებლად სჭირდება ანთროპომორფიზაცია. ანუ რას ნიშნავს? სჭირდება ისა რომ მე რაღაცა ხდება, სქემა მაქვს რაღაცა მითოლოგიური და უნდა მოახდინო ყველაფერს ადამიანის სახე მივცე რომ შენთვის გასაგები გავხადო. რა მოხდა და როგორ? აი ეს ამაზე აგებული მთლიანად ალეგორიული თეორიები. ანუ კი მითი რაღაცას ამბობს, მაგრამ სხვა რაღაცა უნდა თქვას. რაც არის ის არ ის მითმა რაღაცა შემოინახა. ინფორმაცია რომელიც თავისთავად ვერ შემოინახებოდა. მაგალითად ინფორმაცია რაღაცა ფიზიკური მოვლენის შესახებ. ეხლა მე რო რაღაცა ცდა გავაკეთო ან ქიმიური მოვლენის შესახებ. მე რომ თქვენ აგიხსნათ ზუსტად მეცნიერული ენით, თქვენ ვერაფრით ვერ შეინახავთ თაობების განმავლობაში ამას, თუ მე არ დავწერე როგორ ვაკეთებ და რანაირად. მაგრამ საკმარისია მე მოახდინო ამისი თუ შეიძლება ასე ითქვას. გაადამიანურება, მეტამორფოზა, რომ თქვენ მომყვებით თამაში. სხვათაშორის ფროიდს აქვს ძალიან საინტერესო ის მოტანილი ასეთი ამბავი. ავი დაუკვირდით, რომ პატარა ბავშვი არის ჭექაქუხილი, წვიმა წამოვიდა და პატარა ბავშვი გეკითხებათ, რომ ამიხსენი ეს რა არის, რა ხდება. საკმარისია თქვენ მას ეს აუხსნათ,
ფიზიკური კანონებით და ესე რაც არის მეცნიერულად, რომ ბავშვი დაგაყრით უამრავ კითხვას. Rato es rogo ra, იმიტომ რომ ვერ მოყვება ბავშვი ასეთ იმას. Მაგრამ საკმარისია უთხრათ რომ არის კაცი ერთი მოხუცი კაცი ზეით. Აქვს ერთი სარწყავი ბაღი აქ ყვავილების. Გამოდის და ამ სარწყავით რწყავს ყვავილებს და აი მოდის ესა. ბავშვი კითხვას არ გისვავთ. Rato არ გისვავთ კითხვას? იმიტომ რომ მოყვება ფანტაზიის თამაშში. Და თუ შეიძლება ასე თქვას, ეს პოეტები გენიალურად ახერხებდნენ იმას, რომ ეს მითებს გარდაქმნიდნენ ისეთ მხატვრულ სისტემებად, რომ თქვენ მიყვებოდით ფანტაზიის თამაშში. მითი რა არის მთავარი? მითში რაღაც ხდება და თქვენს კითხვას არ უნდა იწვევდეს ეს რატო ხდება. თქვენ ის უნდა მიიღოთ აპრიორი, რომ კი ეს არის, ეს ასეა. რომ მაგალითად ჰესიოდე რო გეუბნებათ, რომ თავდაპირველად იყო ქაოსი, თქვენ უნდა მიიღოთ ეს ქაოსი. რატომ იყო ქაოსი და ესა? ეს უკვე ფილოსოფიის საქმეა. მაგალითად თალესი რო იტყვის, რომ თავდაპირველად იყო წყალი, ის მერე გიხსნით რატომ? იმიტომ რომ აი ეს ამაშია, წყალია ყველაფერში და ეს და აქედან წარმოიქმნა. აი ეს არის განსხვავება ძალიან დიდი ფილოსოფიურ აზროვნებასა და მითოპოეტურ აზროვნებას შორის. და ეს ყველაფერი მოყვა აი არაქნეს მიერ გამოსახულ სურათებს, არა? და ჩვენ ვიცით, რომ ათენამ, თუ შეიძლება ასე ითქვას, არაქნე დააქცია ობობად. ნესოსი, ანუ ნესოსი ბერძნული ვარიანტი გახსოვდეთ. ბერძნულად რაც არის ოსე დაბოლოებული, ლათინურ ტრადიციაში ის გადადის უსში. იმიტომ რომ ლათინური ენა არის უს დაბოლოებას უჩვენებს იქ, სადაც იქ არის ოს დაბოლოება. ნესოსი, მაშ გვახსოვს ნესოსი? თქვენ ხართ ხო ნესოსი? მაშ მაგარ კაც შეეჭიდეთ ჰერაკლეს, არა? ანუ ჰერკულეს. არის შვენიერი თქმულება იმის შესახებ, რომ ჰერაკლე, რომელიც საკმაოდ ცოლუხვი იყო, ესე იგი და ცოლუხვი ხო, მრავალცოლიანი იყო, ესე იგი ერთ-ერთი მორიგი ცოლი არის დეანერა და მას მოჰყავს ეს ცოლი და მიადგებიან დინარეს. და აქ დინარეზე ბორნის ფუნქციას ასრულებს კენტავრი ნესოსი. ნესოსი კენტავრი ცხენკაცი ხო? ცხენი თქვენ იცით, ახერხებს წყლის გადალახვას, ცურვა შეუძლია და ეს კენტავრს მით უფრო შეუძლია ცურვა, იმიტომ რომ შეუძლია ხელებიც მოახმაროს, არა? კენტავრს ხელები აქვს. და ეს ნესოსი ჰერაკლეს ეტყვის, რომ შენ გადაცურა თვითონ ეს დინარე და მე შენ ცოლს დეანერას გადმოვიყვან. ჰერაკლე მოისვრის იქით ნაპირზე იმას თავის შვილდისარს გამანადგურებელი ისრით, რომელიც თუ მოხვდა ვინმეს მას გადარჩენა აღარ უწერია და თვითონ გადაცურავს დინარეს. მაგრამ დინარის შუაში კენტავრს მოყავს ეს დეანერა, მას მოეწონება დეან ყვირის, ჰერაკლე ამას დაინახავს, მოზიდავს თავის ისარს და ესვრის ამ კენტავრს და კენტავრი კვდება. და კენტავრი ამ ქალს ეუბნება, რომ აი კაი მე კი ვკვდები, მაგრამ აგერ შენ ჩემი სისხლი, მოგროვებული სისხლი აი აქ კონდეს და მაშინ, როდესაც შენ ჰერაკლე გაგცვლის სხვაში, აი შენ გაჟღინთე ამ სისხლით ჰერაკლესთან საცმელი და დაგიბრუნდება უმალვე მისი სიყვარული. ჰერაკლე მიიყვანს ამ დეანერას, მაგრამ მერე ჰერაკლეს სულ სადღაც ბრძოლებში და უმებში მიდის და მორიგი რომანებით ბრუნდება იქიდან. და აი მართლაც წავა ჰერაკლე, დიდი ხანი არ მოსულა, დეანერა მისი ცოლი წუხს მისი შვილიც, ჰერაკლეს შვილიც, და აი ისმის ხმა მოვიდა, რომ ჰერაკლე ბრუნდება. და აი რომ მოდის, ჯერ შემოდიან, თუ შეიძლება ასე ითქვას, ტყვეები და ნადავლი შემოდის. და ეს შემოვიდა ქალი, ახალგაზრდა მშვენიერი იოლე შემოვიდა და ეს აინტერესებს დეანერას, ვინ არის? და ბოლოს იგებს, რომ ეს არის ჰერაკლეს ახალი გატაცება, იოლე. და აი მაშინ დეანერა გაახსენდება დეანერას ნესოსის, ანუ თქვენი ამ ჯადოსნური სისხლის ამბავი და ესე იგი
ჰერაკლეს უგზავნის ტანსაცმელს ქალაქში დასაბრუნებლად, საზეიმო ტანსაცმელს გაჟღინთავს ამით. ნესოსის სისხლით და ჩვენ ვიცით რომ ჰერაკლე ამას შეეწირება, ჰერაკლე მოკვდება, მაგრამ სიკვდილის წინ იგი თავის ვაჟს დაუტოვებს იოლეს, ეტყვის რომ შენ შეირთავ და უპატრონებ მას. და დეანი რაც რასაკვირველია თავს იკლავს, როდესაც იგებს ამ თავისი ტრაგიკული შეცდომის შესახებ. ეს რაც შეეხება ნესოს. ეს კენტავრები ჩვეულებრივ არის წარმოდგენილი, თუ შეიძლება ასე ითქვას, ბერძნულ მითოლოგიაში როგორც უხეში არაცივილიზებული ძალა, რომ რაღაცა ხდება ცივილიზებული. აი მაგალითად ლაპითები იყო ტომი, აქვთ ქორწილი, კენტავრები შეიჭრებიან ამ ქორწილის დროს და იწყებენ ლაპითი ქალების მოტაცებას. და ეს გამოსახული არის ოლიმპიის ტაძარი რო არის იმის ფრონტონზე. გენიალურად იყო გამოსახული, ჩდება აპოლონი უცბად და აჩერებს ყველაფერს. არის თუ შეიძლება ასე ითქვას ერთ-ერთი შედევრი სკულპტურული აზროვნებისა ეს ოლიმპიის ტაძარში. და რა არის აქ განსახიერებული? განსახიერებული არის ცივილიზებულობის დაპირისპირება, ანუ მოწესრიგებული რაღაც ქორწილი ტარდება, რაღაცა ყველაფერი ჩარჩოებში ზის და ესენი შემოვარდნენ კენტავრები და არაფერი არ აინტერესებთ, მიყავთ ეს ლაპითი ქალები უნდა მოიტაცონ. და ეს კენტავრი წარმოდგენილი არის როგორც, თუ შეიძლება ასე ითქვას, რაღაც ველურობის განსახიერება. ეხლა როგორ შეძლებთ ამას, მე არ ვიცი, მაგრამ ფაქტი ერთია, ვერაგობა და ვერულობა. და აგრეთვე ძალიან საინტერესო მომენტი არის, ასეთი არსებობს მკვდრის შურის ძიება. მკვდარი როგორ იძიებს შურს ცოცხალზე. აი ეს მომენტი არის ძალიან საინტერესო მომენტი. ხა თქვენ სიმაში ამ ნოველაში თუ მითში მეტამორფოზაში ეს შეიძლება არ იყოს, მაგრამ თქვენ გახსოვდეთ, რომ ასეთი რაღაც არის. შემდეგი არის რა? ფილომელა და პროკნე, არა? ნუ ეს არის ძალიან საინტერესო მითი, ფილომელა და პროკნე. ვინ არის აქ, ვინ ხავს გამოყვანილი? წერა კითხვა ეთყობა, ისე არ იცის, რომ ხო დაწეროს, მაგრამ სამაგეროდ იცის შესანიშნავი რთვა. და იგი ხალიჩას თუ რა ვიცი რაღაც იმას გააკეთებს, სადაც თავის ამბავს რა დაემართა, ჩააქსოს, მოქსოს. და ეს მივა ფილომელასთან, ეს ამ პროკნესთან, ბოდიში ფილომელა ამას აკეთებს, მივა პროკნესთან და პროკნე ყველაფერს მიხვდება რა შეიძლება საქმე და გადაწყვეტს საშინლად იძიოს შური თავის ქმარზე. რა არის ეს? საკუთარ შვილს კლავს და ქმარს შეაჭმევს საკუთარი შვილის ხორცს. ეს მეტია ვიდრე მედეამ რაც გააკეთა, ხვდებით არა? პროკნე ეს არის ყველაზე სასტიკი ისა, რასაც შემდეგ ატრევსი გაუკეთებს თავის ძმას, ხო, ესე იგი ეგისტოსის მამას თიესტეს, რომ შვილის ხორცს კლავს შვილს და იმის ხორცს აჭმევ და შემდეგ ამას ეუბნები, რომ ეს ასია. შემდეგი არის არიადნეს გვირგვინი, არა? არიადნეს გვირგვინი, ესე იგი საკმაოდ ისეთი პატარა ისტორია არის, აქ ესეთი ის არ არის. უბრალოდ გვახსოვს ჩვენ არიადნე ვინ არის. არის მინოსის ასული და მისი დედა ვინ არის? პასიფაე. ჩვენი ნათესავი აგრეთვე, კირკეს და, აეტის და. პასიფაე. და ესე იგი არიადნე შეიყვარებს თესევსს, რომელსაც აგზავნიან ყოველ ესე იგი ატიკელების შვიდ ბიჭს და შვიდ გოგოს აგზავნიან მსხვერპლად შესაწირად. ვის წირავენ მსხვერპლად? მინოტავროს, რომელიც არის ლაბირინთოსში. ლაბირინთოსი ვინ არის? დედალოსმა გაუკეთა ლაბირინთოსი. რატო? რაშია საქმე? იმაშია, რომ ეს პასიფაე იყო ავხორცი ძალიან და აი ამ ავხორცს მოუვლენენ ულამაზეს ხარს, რომელიც მას ძალიან მოეწონება და ხართან მოუნდება სასიყვარულო კავშირის დამყარება. მაგრამ ახლა ხართან მოდი ხარო ვერ არ გამოვა და აი ეს დედალოსი გააკეთებს, თუ შეიძლება ასე ითქვას,
ძროხას და თუ შეიძლება ასე თქვას იქ შესაბამისი მდგომარეობით დააყენებს ამ პასიფაეს და მართლაც ხარი აღენთება ამ ძროხის დამნახველი და გაუჩნდება შვილი პასიფაეს ვინ მინოტავროსი ანუ ეს არის ურჩხული რაღაცა რომელიც სასირცხვილოა რომ იყოს და ფიგურირებდეს როგორც მინოსის შვილი და მინოტავროსი მინოსის ხარი ამისთვის სპეციალურად აშენდება რა ლაბირინთოსი და ამ ლაბირინთოსში შეიყვანენ და ეს ლაბირინთოსი არის ამასთანავე გარკვეული საჯელი ეშაბოტივით რომ სხერფს საწილად ვინც მოდის ჩაბუკები შეაგზავნიან რა ლაბირინთში მიდიხარ მიდიხარ მაგრამ უკან გამოსასვლელ გზას ვეღარ ნახულობ და მინოტავრის მსხვერპლი ხდები და აი ჩვენ ვიცით რომ ჩამოდის ასეთი თავისი ნებით მოდის თესევსი რომელიც არის ეგევსის შვილი ეგეოსის ზღვა აქედან არის ეგევსისა არის ეგევსის შვილი და არიადნეს შეუყვარდება იგი რომ დაინახავს ლამაზი კაცი ვაშკაცი დაინახავს და მისცემს მას ძაფს არიადნეს ძაფი აქედან არის გამოთქმა ზაფის გორგალს რომ შენ რო შეხვალ დააბი შესასვლელთან ეს ზაფის გორგალი და წადი იარე და ხელში გეჭიროს და შემდეგ დაახვიე უკან და გამოგიყვანს ისე მართლაც შევა ის მინოტავროს მოკლავს და ჩვენ ვიცით ეს არაერთგზის არის მხატვრობაში სასახული და მუსიკაში სხვათაშორის და ძალიან ბევრი ნაწარმოები შექმნილი და გამოდის ეს და პირობა რა არის რომ არიადნე უნდა წაიყვანოს თან და მართლაც მიყავს არიადნე მაგრამ ჩერდებიან კუნძულ ნაქსოსზე ასეთი კუნძულია და ეგ გამოეცხადება დიონისე ამ თესევსს და ეუბნება რომ ეს ქალი ჩემია და თესევსი ტოვებს ახლა ღმერთი მოვიდა ტოვებს არიადნეს ნაქსოსზე და თვითონ გაეშურება თავის ატიკაში, ათენში, თავის სამშობლოში. და არიადნეს გვირგვინის, ეგრეთ წოდებული საქორწინო გვირგვინი აქვს უკვე თავზე შემოვლებული და დიონისე ამ გვირგვინს მოკიდებს ხელს, დიონისე ყავს ხომ მე მგონი ოვიდიუს. კი. და აისვრის ზევით და ხდება თუ შეიძლება ასე ითქვას არიადნეს გვირგვინის აპოთეოსი. ანუ ხდება თანავარსკვლავედად იქცევა და ეს თანავარსკვლავედად ეწოდება კიდეც არიადნეს გვირგვინი. აი აქ არ ვიცი როგორ გააკეთებთ ამას, მაგრამ სიბილა გახსოვთ ეს არის სიბილა ბერძნული მიდან მოდის. აქაც ძალიან ბევრი ყავთ ისა ხო ნათელმყიდველები და სიბილამ თხოვა აპოლონს, რომელსაც ემსახურებოდა, რომ მომეცი მე ხანგრძლივი ცხოვრება, უკვდავება ფაქტიურად მომეცი. მან ეს მისცა, მაგრამ სიბილას დაავიწყდა ეთხოვა მარადიული ახალგაზრდობა და დაჭკნა, არაფრად თუ შეიძლება ასე ითქვას, ფაქტიურად გამოშრა, გამოჩირდა თუ შეიძლება ასე ითქვას ეს სიბილა და აი ამის შედეგად ჩვენ ვიცით, რომ სიბილები მერე ძალიან ბევრი სიბილა, ესეთი ნათამხილველები ჩდებიან რომის იმპერიაში იყო განსაკუთრებით პოპულარული და სიბილური წიგნები არსებობს. ანუ რაი როგორც ჩვენ გვაქვს ცნობილი ნათამხილველების წიგნები, ჩვენ ბიბლიიდან ვიცით, პროფეტები რო არიან, აი მათ წიგნები რო არის, ესეთი სიბილანური წიგნები იყო და ამას პერიოდულად რომის იმპერიაში იღებოდა კარი, სადაც ეს ინახებოდა და კითხულობდნენ რა ელით აი ამ წელს რა უნდა იყოს ამ იმის მიხედვით. შემდეგი არის ძალიან საინტერესო ჰერმაფროდიტი. ჰერმაფროდიტი არის ჭაბუკი, რომელიც არის ჰერმესის და აფროდიტეს ვაჟი. აფროდიტე არ იყო მაინდამაინც ერთგული წოლი. ყველაზე უფრო შეუხედავი ღმერთისა ჰეფესტოსი ხშირად ღალატობდა მას. თქვენ იცით რომ აფროდიტე თავად სიყვარულია
მას თქვენ იცით რომ აი ეს ჰერმაფროდიტს შეიყვარებს ნიმფა სალმაკისი მაგრამ არაფერი არ გამოდის და ამ ნატრა მისი რა არის ვედრება რომ ამასთან შემაერთე რომ მე ამის ნაწილად გადავიქცე და შეიძლება ითქვას რომ უერთდება იგი ამ ჰერმაფროდიტა იქცევა ჰერმესისა და აფროდიტეს ნიშანთვისებათა მატარებლად ემდროულად ჩვენ ვიცით რომ ბერძნულ რეალობაში იყო ასეთი მითი ანდროგინების შესახებ ეს ყველგან არის ბიბლიიდან და ბევრ რელიგიაში რომ თავიდან ადამიანი იყო ერთსქესიანი საერთოდ სქესი არ ჰქონდა და შემდეგ რომ მოხდა შუაში გაყოფა ადამიანის და ერთი მხარე წავიდა ქალისკენ და მეორე წამოვიდა კაცისკენ ამაზე არის სხვათაშორის ძალიან კარგად გვიყვება ამ მითის შესახებ პლატონი თავის ნადიმში ანდროგინი მაგრამ ეს ჰერმაფროდიტი ფაქტობრივად ხდება ანდროგინი ანუ ოღონ როგორ პირიქით ეს ის კი არ არის რომელიც გაიყო მერე პირიქით რომელსაც შეუერთდა სალმაკისი და ვინ არის სალმაკისი პირამისი და თისბე ეს ძალიან საინტერესო ის არის ბერძნულ მითოლოგიაში არ არის ცნობილი ასეთი ისა მაგრამ ვარაუდობენ რომ იყო რაღაცა ლოკალური ვარიანტი ეს გამოიყენა ოვიდიუსმა და შესანიშნავი მოქცა მოდელი ასე ვთქვათ ესე იგი გადაჭარბებული სასიყვარულო ისტორიის ფინალისა ეს არის პირამისი და თისბე გადადის მოქმედება სადა აი აქ ჩვენ ვიცით არის გამოყენებული ფაქტობრივად სიუჟეტი რომელიც ოვიდიუსმა აიყვანა იმ დონემდე რომ ეს გახდა შემდეგ და საერთოდ ვიცოდეთ რომ მთელი შუა საუკუნეების ლიტერატურა ბერძნული მითების გამოყენების მომენტში ეყრდნობა ოვიდიუსს რატომ? იმიტომ რომ ოვიდიუსი იკითხებოდა ძალიან ადვილად 250 მითი წარმოიდგინეთ ცოტა ხო არ არის მეტიც არის იქა პატარა გადახვევები აქვს და მეტი სამოღებად შეიძლება იქიდან მაგრამ ფაქტია რომ 250 საოცარი სიუჟეტი კითხულობ იცით შუა საუკუნეებში ლათინური იცოდნენ შესანიშნავად კითხულობდნენ და იღებდნენ სრულ სიამოვნებას ამ კითხვისაგან ოვიდიუსის პოეზიის სურნელი შემოდიოდა მათში და შესანიშნავ ამ მითებს კითხულობდნენ და ეს მითები ძალიან აქტუალურად გამოიყენებოდა პრინცების აღზრდისთვის შუა საუკუნეების პრინცები რომ აღეზარდათ იქ ზოგჯერ ხედავდნენ მორალს რაღაცას და ესე იგი რა ვითარებაც იყო თქვენ იცით მერე შექსპირი ორჯერ იყენებს ორგზის მას არა ერთხელ იყენებს ზაფხულის ღამის სიზმარში იქა ოღონ იქ იდგმება იქა იქ თვითონ ეს ისტორია და მეორე ეს არის რომეო და ჯულიეტა ესე იგი აქ მართალია ცდილობენ გვერდი აუარონ თუმცა ერთ ადგილას თისბე არის ნახსენები რომეოსა და ჯულიეტაში ხოლმე ზუსტად სტრიქონი არ მახსოვს ასე რომ მინიშნება რომ ეს თისბე მისთვის ცნობილია შექსპირისთვის იქ არის აქ გახსოვთ შეცვლილია ვითარება უფრო ლოგიკური არის თუ შეიძლება ასე ითქვას რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ოვიდიუსის ვარიანტი რატომ იმიტომ რომ შექსპირთან თუ შეიძლება ასე ვთქვათ აი ეს რასაც სვავს და რაც ასე ძილს მოუვლენს რომ გუტარსემ მსგავსება ესე იგი ეს მაინც გარკვეულად ცოტა ფანტასტიკის სფეროში არის და რაც შეეხება ოვიდიუს ოვიდიუსთან რა არის იქ არის ლომი რომელმაც დაგლიჯა რაღაცა ცხოველი და მათ შორის რო გარბოდა ეს თისბე დაუარდა თავისი ნაწილი სამოსის და ლომი მასაც გლეს და სისხლით იმოსება მოდის ესე იგი პირამისი დაინახავს სისხლიან იმას დაინახავს რომ ეგეთ გდია ეს ცხოველი დაგლეჯილი ცხოველი და იფიქრებს რომ ეს არის მისი საყვარელი თისბე და ნაცნობობა არის გახსოვთ შექსპირთან არის აივანი ესე იგი დაფრკოლება აქ რა არის კედელი ბაბილონში ხდება მოქმედება ორ ერთმანეთთან დაპირისპირებულ ოჯახს შორის რომელსაც
თავიანთი შვილებისთვის აკრძალული აქვს ურთიერთობა. მაგრამ ამ კედელში ჩდება ბზარი და ამ ბზარის მეშვეობით ყარდება კონტაქტი და პაემანიც ამ ბზარის მეშვეობით ინიშნება. და ამ პაემანზე რომ მივა ეს თავს იკლავს პირამისი, რადგან გონია რომ თისბე არის მოგლული და ამ თუთის ქვეშ რო დაუნიშნა პაემანი ამას ვერაპატიებს თავის თავს და ის თუთა თეთრი თუთა ვიცით რომ გაშავდება ამის შედეგად და ასევე როგორც კი დაბრუნდება ქალიც თისბე იგი დაინახავს უდარ პირამის იღებს ხანჯალს და იმავე ხანჯალს წამოეგება ხო წამოგება როგორ გაქვს მე არ ვიცი რამდენად ნატურალისტურად გაქვს და იკლავს აგრეთვე თავს ასე რომ ასე მთავრდება ოვიდიუსის რომეო და ჯულიეტა ხო ასეთი არის ახლა მე რა მინდა გითხრათ ყველაზე რთული როდესაც მეტამორფოზებს აკეთებთ ასე საბალეტო ენით კიდად გადმოიტანოთ არის რა რასაც მიაღწია ოვიდიუსმა თავის პოემაში იმას როგორ მიაღწევთ თლიანად სპექტაკლში რომელსაც ერქმევა მეტამორფოზები არა ოვიდიუსის მეტამორფოზების მიხედვით აქ რა არის იქ გახსოვთ ჩვენ თვით რომ ის ახერხებს 250 მითი ერთმანეთთან ისე დააკავშიროს რომ რო კითხულობთ ამ იმას პოემას თქვენ გრჩება შეიძლება რომ ეს არის ერთიანი ეპოსი რომ ესე იგი ეგრეთ წოდებული უცხვეტი ამბავი მიდის მართლაც უცხვეტად ეს არის მართალია მეტამორფოზებია მაგრამ მეტამორფოზების უცხვეტობა ფაქტობრივად ქმნის აგრეთვე ერთიანობის შეგრძნებასაც რომ ეს არის კაცობრიობის ბედი ეს არის სამყაროს ბედი აი ასე გარდაქმნები და აი აგერ არის პოეტი რომელიც დაუპირისპირდა ამას არეკვემდებარება იგი გარდაქმნებს მეტამორფოზას და უფრო მეტიც უკვდავი ხდება თავისი პოეზიით და სწორედაც ის ის წარმოთქვა ხო ვერ წარმოიდგენ დავიდიუსი რომ რისმა გორდეზიანი საბალეტო ჯგუფს უტარებდა საუბარს ამ თემაზე თავის ბინაზე ასე რომ მე მინდა ახლა გისურვოთ დიდი წარმატება ძალიან ვეცდები და მე მგონი შევძლებ კიდეც დავესწრები პრემიერას დიდი მადლობა ამ განსაკუთრებული შესაძლებლობის მე უნდა გითხრათ რომ ჩემთვისაც ეს არის გარკვეულად ისტორიული დღე რატო იმიტომ რომ მე წავიკითხე ახლა თქვენთან პირველი ლექცია მას შემდეგაც ავად გავხდი ახლა ლექცია არ წამიკითხავს